მოგესალმებით მეგობრებო. მოგესალმებით. დღეს ჩვენ გადავიღებთ Brawl Stars-ის gameplay-ს და გასწავლით როგორ უნდა ითამაშოთ 500 თასიანებში. რა თქმა უნდა, ბოტებში ვართ თითქმის, მაგრამ იციან რა 100 თამაში. აქ კარგად მივანადგურეთ. იქ მენდი არის მოწინააღმდეგეთა თიმში. გავანადგუროთ. და აქ შევეცდები რომ გავანადგურო. ვახ, დავაგვიანე ცოტა, სენსორი გამიჭერეს. რაღაცა ასე უნდა ვქნათ, აქ ბულზე ვარ, ბულმა და აქ ედგარი შემოვარდა, მაგრამ შევეცდები გავანადგურო, გავანადგურე. და როცა მენდიზე აივსვათ ასე CS-ზე, შეგიძლიათ ასე ქნათ და გადაატაროთ. თუ სხვას ეს მოხდება, მოხდება, თუ არა და რა ვიცი, ეს მაინც გაარტყავთ. მერე ასე იზავთ, კიდე წავა. ხო, ამას მე იმერთიანმა მენდიმაც იცის, რომ უნდა ქნას ეგრე. ხო, აქ მე ვერ შევდივარ, რადგან ბული ხელს მისვლის. ხო, ჯესი არის რო იცოდეთ ისე. ჩემი ძმა არის თან. აქ კარგად იმას ვქენი, გადავატარე. აა, ჩემი ძმა შევიდა. მე წავედით ასე, ვახ, დამატარე, მაგრამ ეხლა კიდე გადავატარე. ისა მენდის გადაგვატარებს. დიდი ალბათობით. და თითქმის მოვიგეთ, აჰა. აი, ავიცილე, ძალიან კარგად და მოვიგეთ. ადვილია. და ალბათ გამოგადგებათ ჩვენი ეს ჩემს. ახლა ერთ ორ ხელ კიდე მოგვთავაზეთ და შემდეგ კიდე დამთავრდება ვიდეო. კარგი, ეხლა დავაპაუზეთ, როცა დაიწყო დაგიბრუნდებით. დაიწყო მატჩი. მოწინააღმდეგეებში სპაიკი, კოლტი და ვინ არიან? რა თქმა უნდა მელოდი, რომელსაც ბევრი დემეჯის გაკეთება შეუძლია. როგორც ყოველთვის. ხო, ბოტი თიმეითები გვხვდებიან. მეც ბოტი ვარ, რო ავაცილე. მაგრამ რა ვქნათ? ვერ ვთამაშობ როგორც ეხლა კოლტმა დაიწყო თამაში. კაი, მელოდი. აუ, შემთხვევით დამეჭირა რა და აქ შემორაშა და მომკლა. და ძალიან ბევრ დემეჯს აკეთებს, როგორც გითხარით. აი უყურეთ, ჩვენც ვერ ვკლავთ, ისეთი ძლიერია. ამ მეტაში. კაი, მე ვისვრი ახლა, ოპა, დარკ სპაიქს გადავატარე. დარკ სპაიქს. ხო და რა ვიცი. აი ასე გადავატარე კოლტს, მაგრამ ეს ხელი არ დიდი ალბათობით კი არ და წაგებულია, მაგრამ კარგად გადავატარე იქ მივახსენი და ეხლა ჩემი ძმა თუ შევიდა ჯესით და თუ დააგდო ჰაიპერჩარჯიანი სუპერი, მოგებული გვექნება. დიდი ალბათობით, მაგრამ ნუ უნდა ვეცადოთ ადგილი გავუთავისუფლოთ აქ. რაღაც ტეისაიობებს აკეთებს. შევედით მე და კოლტი, ვბახუნებთ იმენა აქ ჰეისტს. ხო, ხედავთ რა მაგას შევედით მეგობრებო. ახლა აბა ჩვენი პრო პლეიერი არ დავივიწყოთ და გულები დავუწეროთ კომენტარებში. ოპა, დავაკელეთ და მგონი მოგებული გვაქვს ის ხელი. ხო? კი, მოვიგეთ. კიდე დავასტოპებ და დაგიბრუნდებით მერე. დაიწყო შემდეგი მატჩი. ჩაგიყავთ ყველაზე ძლიერი ჩემი ბრაულერი. საბოლოო მატჩი და დაგიბრუნდებით შემდეგ ვიდეოში. მგონი არ ჭედავს. დაგიბრუნდებით შემდეგ ვიდეოში, ამ ხელის მერე. აა, შემორაშა ძალიან ცუდად და მომკლა. და ეს ბორო ხელი არის რო იცოდეთ. და შემდეგ ვიდეოში დაგიბრუნდებით. აი იქ მივახსენი, მერე გადავატარე ჰიესტს. მაგრამ ზაყოლჩვენიანი პაიპერი გიჟივ თამაშობს. არ ინდობს არავის. რა თქმა უნდა, ვინ უნდა დაინდო ჰიესტზე. აქ ბაზიც ძალიან ძლიერია, მაგრამ ჩვენიანი ყველას გალიჯავს, რასაც ქვია. ხო. და ეხლა ჩაკი რო წავა, მე შემიძლია რომ ეს ჩემი ის გავაყოლო. და ანუ აი ნახეთ, კიდე ამევსო. მერე კიდე გადავატარებ, კიდე ამევსო, მაგრამ ვეღარ უკვე. აქ უჭედავს ბოტს, რატომაც გადავატარებ ამას. მაგრამ ოპა რა, ჩემი ძმა შევიდა და ძალიან ადვილად მოხსნა მოწინააღმდეგეები. ჰიესტი. არ წაუშვა იქ, არ გაუშვა, წაუშვა რაღა იყოს. და არა წავაგეთ. ამით დასრულდა ჩვენი ვიდეო და დაგიბრუნდებით მორიგე შეგხვდებით მომდეგი ვიდეოში დაგიბრუნდებით. და არ დაგვსინოთ რანკებზე, რომ რაც ცოტა რანკებზე თამაშობთ. ნახვამდის.